ძირბაცო გალბატონებო დაბატონებო, ახლა შოუში სტუმრის დროა. მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი სტუმრები ყველაზე სახალისო პროექტის ანეკდოტების შოუს. წამყვანი პაატა გულიაშვილი და ამავე შოუს გამორჩეული სტუმრები გია ჭანტურია და ნუგზარ ერგემლიძე. მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ძალიან მიხარია რომ დღეს ჩემი შოუს სტუმრები ხართ და დღეს არის ამ სეზონის ნიკა არაბიძის შოუს ბოლო გადაცემა და მინდოდა ასე ცოტა მხიარულად დაგვემთავრებინა. ბევრი სახალისო ისტორია და ანეკდოტი არსებობს ამ ქვეყანაზე, მაგრამ ამას ყველაფერს ხო ჭირდება მოყოლა? კი, გადმოცემა ჭირდება და აქ ბრძანდებით ის ადამიანები, ვისაც ეს ყველაფერი ძალიან კარგად გამოზდის, რა. ჯერ მათ ნიჭიერებაზე ორი აზრი არ არსებობს, უყვარს ჩვენს საზოგადოებას ძალიან მათი პირადი პროფესიიდან გამომდინარე, მაგრამ ნამდვილად ყველაზე დიდი რეიტინგი დაწერა მათ მასშტაბურობამ და ამიტომ მე ვთვლი რომ მათ უნდა დაიწყო დღესაც, იმიტომ რომ ჩვენ მაინც მასპინძლები ვართ და ჯობია დაიწყონ. თან შევაფასებ რა სწყვებია. და იქნება აგვისტოში ჩავწერო ერთი გადაცემა პარი და პირველ რიგში როგორ ახართ იქედან დაიწყოთ და ჯერ სიცხეებმა შეგვაწუხეს, შემდეგ წვიმებმა. აკაი და მეწყო. სულ მოგრუბლული საჭე ვარჩიო და სულ მოგრუბლიანია. ვეთ მეგობარია ბათუმში ისვენებს და იმათ თქვა რომ ბათუმშიო წვიმის სამოსულა გაგიხარდება. ისე ხო არასოდეს არავის არ გახარებია ბათუმში წვიმის სამოსულა და უღმა რომ მოხდა ეს ყველაფერი და ახან დაწყებაზე ბარემ ანიდოც მოვაყურებ ამაზე რა, პირიქით ამაზე რა. ერთი ანეკდოტი გამოსემ, ხატო არის პახმელიაზე, ხტება ძალიან ცუდად არის და გაიგვიძებს დიდი და არ არის უცხო. ძალიან ცუდად არის, ძალიან და აი მეტი რა შეიძლება და კარზე კაკუნია და შემოდის ნატურშიცა, ყოველდღიურობა არის და მე ვიდა გამარჯობეთ, გამარჯობეთ, გაიხა და დადგა ის პოზაში და ნუ ამან ამოიღო ხა ფუნჯი და აუ მის დახატვა, რა ვარ დასახატია, აფებზე ვერ დგას და საჭადა გეხვეწებია, უთხრა შენ შემოგევიო, სულ თეთრ მეტი არ ფსაგეთ, მოდის ეს ვერ დგება ეს ხატავ და ძალიან ცუდად ვარ და მოიცვიო, შენ შემოგევლეო რა და თითო ჭიქაო მე და შენ დავლიო და მომი კი ბატონო და მოიცვამს ეს და დაждდება და ეულო ცოტა აზე მოვიდეო და დაასხამ და სხვა მე ზარია და გაიხადეს თუ ჩოლი მოვიდა რამე სხვა არი ფიქრობს სხვა შაცულ ეხა ხატვარზე ნამდვილ ამბავს გეთქვი. ცნობილი მხატვარი გავხსენი, გავხსენი ხო, ცნობილი მხატვარია და გამოჩენილი და მარტო ქალებს არ ხატავენ, ამის თქმამი და ოცი ესე ტილო ქონდა გამზადებული და რომ მივიდოდი ახლა დასალევად, ჯერ ესე იგი გაფერადებული იყო ბრეჟნევის ყველა თავი. ბრეჟნევებია, გაიგე, ყველა ერთი და იგივე. ხოდა ფული უნდა მიიღოს ახლა ამაში. ჯერ უნდა გააფერადო მოვარ ადამიანის კარის კანის ფერზე და ყველა ერთნაირად. მერე მივედი და უკვე პიჯაკებია გაფერადებული. მერე მივედი და ბოლო ორდენს აკეთებს და მოკვდა ბრეჟნევი. გარჩა სახელოსნოში ეს სტილები და გადევიდან ყვავილებს. როგორ წესი გან ანდროპოლოგის ვერ მოასწრებდა, ძვალები იყო. ესე იგი მაშინ გამართლება უნდა. ჩემ ამბავს დავიწყებ ასე რა და ხაზგასმით მინდა რომ თქვენი ყურადღება მივიპყრო რომ რატო ამბობ ამას. ესე იგი დღეს არის ერთი ძალიან კარგი გურჯაანელის დაბადების დღე. გოჩა დაუდიშვილის მთელი 3 წლის გახდა. ხო და მინდა რომ მიულოც ვაკიდან და ეს იმიტომ თქვი ყველაფერთან ერთად რომ გურჯანელზე უნდა მოუყვედა იმედი მაქრო ეს მილოცვა გააბათილებს მათ აგრესიას. არა მე პირველ რიგში იმას მინდა გავუსვა ხაზი რომ ეს პოზიცია და ოპოზიცია რითვერ შეიძლება თელაველიკაც გურჯანელს დაბადების დღეს უნდაც და ყველა გახდი თუნდაც რომელ შეიძლება შერიგდი და დაცხედით ერთად და რაღაც გავაკეთე. მოკლედ გურჯანელს დილა გათენდა რა და ცოლი ეძახის და რომ ჩემი სარბენი ბილიკიო სადწავიდაო. ეხა ეს პატარა არ არის, სადწავიდა ეს ჩიკა ხო არის სარბენი ბილიკი. თო სად არის ჩემი სარბენი ბილიკი? გადავაგდეო.
Rato, da la vieti tu ia garbi ca da mai tsaxi ca se șo pentru. Tare ai să șiro. Seria. Vidi, e ha, bodi șmi, ale bzanet, ale. Ara, ce ganu, e ro moqa, imaze uțeu gamaxenda, vaiț, anu nabaxuze, anu pahmelia, erti ro amusa să bijebis xeda da me pahmelia ar vici ra. Rasla parakopu, pas martla ar vici ra, quella șenatrisa. О, ага пахмели, а мне арвичи, зма, ухоревачи, я мгоне, урану тавим пива ханда. Медики я разу. Иси аруна хапс. Сахезе верц. Иранат арвичи. Ау пахмели, ару. Ага теган, телави да гурджани шереги, мегре лепзе, ме майт витко. Самегре уши, еси ара, юа, зугди делеби, сенаке лепзе, да еси ара. Ерти анди, да, кви саварт, ес мегре лепи, еси, ну, се гауссари, тхуе лас, вода. Аханеге, мегре лепзе витко, ет анекдот. Ესეც ისეთია რა, კლასიკაა და მოკლედ საქართველოში ხშირია ჩამოდიან ცნობილი ადამიანები და ცნობილი იაპონელი რეჟისორი აკირა კუროსავა ჩამოვა რა. ჩამოვა და გაიცნობა აქაო რაღაც იმას და ნუ არის ერთი ამბავი ხა და დახვედრები და ნუ აკირა კუროსავა ვიღაც აქო არ არის და მივა ეს მეგრელი და ძანო მიხარიაო ძალიან მიხარიაო რომ Amis tana didi regisori rom, tante bida megluri rom, megluri rom, xato es sa sedi, te vama cum sugei la utra. Ara utra me ia, pa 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 pa, rogor ca la bar trava tu barta, megluri tu bar cum sa va, aba rogor ara ni megluri. Ara ia pune rom, megluri xaro utra, rogor ara, arca, ara ni es sus dia, ega uari scoa, gicaie ba, gata megluri la ba, ara ba tana megluri va da, ce ce am am oclet, ara da, bolos ipi ca xaki la cum sa va, bro, moi chore poda, okai. Megreliva. Tu megreliva, es megreliva! Ech apachmeli aze... Tavuzuna, tavuzuna! Ech megreliva! Apachmeli aze gavaxen. Ese ege, erti show, chatar da sport sasakhlesh. Tukhen, achal gazdebe ikna bodi, dzaam da. Me ormoc mihtsev lvigav, ta chamukhalim da kartuli estradis, pegburtis nagrebi. Gavadi, dacă e cedan celebadze, aia carși la bel. Mașina-ți cargat cunia, sacă. Mă, că chatar da, e spirveli show, navti maciuches, e se bidonit, da, uriata si manet. E se ghe gavardi, e greve, greci ca vichide. Imi dori, me ori dres, is uriata si atas manet, e uke. Dacă e uke, e uke, o, o, genăță. O, da, acolo, e, erti tamași, radgan gamartl da, e se ghe, Davit scrie gastrolembi agruzi. Ii de cai. Full show. Ii de cai sairtar showi sau asparazi argale. Ei dresa ciao de cutaiș. Cutaișii da. Lucrul cu așa ceva. Am eu până Davit zmagați sojacșii da. Aba, dilam de bidis, dilam de. Davit dăguate unde da. Nați da greci. Ahmeli azevar. Găcheuli da găvede. Tacu cutaiș stadion. Stadion. Stadionul Zemodan Charles, Patara Tora, Ase roga Hedo, voci la Udogi Scars, Nametan și Oriental, Pahmelia Zatuha. O da, aha, vi picre, bicio, Ramar Beninebs, Cervi Hvece, Cervi Mherod, da, mere mi tam așa vede. Ara, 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 fric, Cervi Virbinot. O da, vi picre, ha, dați fași, dau dgebi, imitoro, țina, ha, da, irbe, dați fași, vinimă, vasul. Ce-nzerti, Хотвеце ту прескал све тамаше. На мој бензе. Хажалија. Цели звезде ми гај га. Побешао зики е чем зо проси да и кет планг за дадга. Карши вигат се дава кедет гони вахтанг дати швили брижоки як мага. Гаса во цробилија. Кланке. Само и гебен бич бул се с бебреби маги за давати. Ми вичреби момат хуеб спаси. Ми вичреби. Патара, и кеда, паси, цамо виде, резини, кете би мог се, ти то буце би таре. Дават ги, пехи гасриал да бурти, да, каде да голи. А цу че, екси то свагет, маги зеда. Навцта гречи. Шемрц хва, да мог иде, ам бурц, пехи, да. Кавик де, цин да ми урби вар, ам пахмелиас. Кули с цема, ми иде, звокет, кай режисори, дадгам да, а дудум, дудум, дудум. Ше не ле були каре. Ми урби вар, да, центрам да, роми урби не, Джемал Херхадзе мутхра, вигацас. Е, бичо, гаатаре, тез бичи цел дуа, ау. Зал, бо думе. Ти гаматаре, саха, цин агдгоба, сара винар ми цев, свара, бе вегар ми урби.
მივედი ხართან, მივედი და მე კარეს გაიწია. ა ბურთიანა შემგორდიან და აუ ტაში. კაბეირია. ისინი ქუთაისლები ხადაობენ ახლა, ასე გამოვედი ახლა და ეხა იქეთ ვეღარ მივდივარ იმ ჩემ ადგილას. დაცვა ხოდა დაუბრუნდა. ახლა გამოივლიდეს რამე სამწუხაროდ უსაბაჟო ბაღადა. ყველა თი ყველა უკან. მოუკიდე ახლა ამას ხელი პულსი არ მაქვს ვაფშე. ე ბიჭო ახა მომღერლად რომ მოგდეს, მომღერალი კაცი უხარი ახოლ. აი წემურთელად სიმდილი და აჰე, ასე ვიქნებ ხელს, ა? ეს ის. გამიყვანეს როგორც იქნა და ერთი კაი გიზო გლობუსას ეძახდა კლიჩკა და წამოდიო მე, წამოდიო, მიხვდა უცებ სახეზე, ატყობა ფერი არ მაქვს. ხო და წამოდიო და რაღაცა წამიყვანა. რაღაცა ბუტკა აიეთ ჯიხური დაჯდა და араყი მოიტანეო შენ ვიღაცა ციალაოთ რაღაცა და დალიეგო დავლიე კიდე დალიეო მაგი არ გეშველესო დავლიე კიდე დალიეო და ცოტა მოვიხედე ბიჭო თვალებში ხო და ეს გიზო მეუბნება ეს ადგილი თუ გახსოვ შენო პროპელერი იყო აქ პროპელერის ძეგლი იყო და ფრინავის სათვალეებიო ხო რაღაცა მახსოვს ბავშვობიდან მეოთხარ ხო და ახლა ბიჭო ქუთაისი არასოდეს დაუბომბია არავისო და რა უნდა და ამ ფრინავის ძეგს ქუთაისშიო არც ერთ გერმანელს არ გამოფრენიაო და რა უნდა და ესე თავის უადგილო ადგილასი მოკიდე ხელიო გადაუმარხეო გადავასაფლავეო ძმათა სასაფლაოზეო და ქია ახლა იქო თავის ლიოჩიკებთან და ტანკისტებთან ერთად უღურებ რატო მეუნებად გუგზარია რაგე ფეხბურთება შეგაჭირებულო რა საქმეა თავ საქმეა წადი შენ საქმეს მიხედე იმღერე დაჯეკი მე იგივენა ჩემონი ახლა ესე პროფესიულ თემაზე წავიდა ეს ისტორია უნდა მოგიყვე ასად არ მომიყოლია ეს ისტორია რატომღაც არ ვიცი თუმცა ეხა რა შესაძლო თეატრალურ ინსტიტუტში საერთოდ არის წინა სადიპლომო, სადიპლომო სპექტაკლი საკურსო. და საკურსო სპექტაკლში ვთამაშობდი ქალს და წინა სადიპლომო სპექტაკლში ვთამაშობდი ქალს. აი ესე გადაწყვიტეს რეჟისორებმა და ძალიან დავამხეცე მოკლედ ეს ყველაფერი და კარებს აჯახუნებინ ესეთი პიესა დე ფილიპოსი და ბებია იქ თავი როლია რა. ძალიან სერიოზულად ვემზადები. მოკლედ დამწყები მსახიობი ვარ. გავგოტკებს ვისმე, ბაგრად ქუსლებს დავდივარ, აი გიჟივით რა. ლიფის გაკეთება რამე, თვალები, პომადა, თმა, პარიკი ჩემით და ვარჯიშობ რა. რაღაც ეს ამბები არ მაქვს რა, საკაიფოდ მოძრაობ და ესე და მოკლედ ამ ამბავში ვარ. და მაშინ არის 96 წელია და ზაზა ასანიშვილი უცებ აუდიტორიის კარებს აღებს რა. და ვახო ჩაჩანიძეო ოპერასთანო უნივერსიტეტელებს ეჩხუბებაო რა ჩვენ ჯგუფელზე ჩემ ძმაკაცი. ეხო ის რეაქცია რა. და გავარდი რა ეგრევე. იმიტომ რომ უნივერსიტეტთან ქონდა ხოლმე სულ რაღაცა ცუდი ამბავი. და რუსთაველზე გავრბივა რა. ეს კაბა მაქვს აწეული რომ არ მომებლანდოს და მიუბივა რა ქალივა რა და ეს იახთ რა თავები მიდებული და ვეღა დავატორბუზე ეკუსლება შევიშალა და შეუვარდი ესე და ეს ტიპი ესო ვინ არისო და ვახო მამიდა ჩემია რა მე პრობლემა და დაია იმ კაცსა აღარ დავინახო თეატრალურთან ჭუბი არ გამაგონოთ ამათი სულელი და დათრატილი გაგვარები თავი მოკლედ იყო ეგეთი რაღაცა მე მე მგონი აღარ ყოფილა კონფლიქტი მე უნივერსიტეტელი ვარ და მახსოვს რომ შენ მეგრელებზე უცებ მოყვი ბატონო რაღაც თქვა მეგრელის ხასიათი სად ჩანს ხა კიდე ჩემი გადმოსახედი და მეგრელს ეუნებიან რა რომ ყველაზე მაგარი ცხოველიო ლომიარიო თუ მგელიო რა მოკეთ რაგეთ რა იცი ლომი მაგარი კაროჩე მაგრამ მგელი მაინც ვოლკია აბა რა გაგება მგელი ვოლკია ой ты масავით არის რა მარადონა ჯობია თუ პელეო და მარადონაო რატო პელეაო რა ესე ატა კაკაურიძე მოშოვს ბათუმის ცირკში
Oda ratsmo shob, sitsi bomri gebeli akhla ik tskhovelebtan urtiertoba. Shan Michelia tskhovelebtan. Ro modis isa. Kargi iqo. Ro modis isa tskhovelebi, lomebi, spilo ragatsebi, volkebi. Imaze meti vagonit odis sajmet. A khortsi da. Pata makhla es khortsi unda gaqidon. Khals ekhmarebia. ამათ რაღაცა უნდა აჭამონ, გაიგე სუპები რაღაცა, ღრიალებენ ეს ლომები ანგრევე. ლომი გიზდება თან სუპში. ანგრევე, მაგრამ ხო ვერ ყვება. ხო, შია უნდა. უნდა მეზობლები წუხან და ეხა ჩამოვიდა ჰამადრილები. ეს არის იშვიათი ჯიშის მაიმუნები და იქ წერია რომ ესა დრისულოში კი რუსია. უნდა აჩვენა ეხა რომ არეხი ანი იდუთ, არეხი. ხო. არეხი ნიგოს ჩამოდა. მოკლედ. ვარა რუსულად თხილიც არეხია და პატა ახუჭუჭებს ახლა რომ თხილი ღირს მანეთი და ის 22 მანეთი ღირს და უნდა აჭამოს ახლა ამას არეხი ამ ამადრილებს და 20 მანეთი წდება ხო და აო ни в коем случае დრისიროში გეუბნება წავიდა და მოუტანა სმირნოვი იმიანი სახელოვანი ერთი ბოთლი დალია ერთი ბოთლი დაცალა იმან და Ну, пат, попробуем. Вот и да, гавасинджо то раз уже. Майнуни ситуя. Куда чамес эс гарчеული тхили? Кайге? Там гуриаше 23 да капи гадац ишогобода. Чамес майнулеба да дадга ахла ботехес пули, раткма унда да имасац висцес цота. Цусунелс. Дадга премьерис дре да рагаца газапхулия батумше рагац. Тетреби ацуя калевс кацэ. გადახდა ეს ხამადრილი ტუმბოდან ტუმბოზე ტრაც გაუშვა. პირველ რიგში მეორე, მესამე და ცივილი კივილი ამბავი და მოვიდა სასჯელი ისა ესა და ეხა რო არ დაიჭირონ გამოსასწორებლად გასტროლებზე გაუშვეს სამტრედიაში. სამტრედის სტადიონზე გამართა ცირკი. ხოდა ოტიაიოსელიზე ესე სულ მუშტუკი უჭირავს და ეხა ცირკი უნდა ნახოს. სამტრედის სტადიონზე და მოკლედ ვიღაცა კლოუნი გამოიღ სტადიონზე რასაყურებელია და დადგა ცხენების ჯერი ახ ცხენებს თივა მოპარეს კიდე პლუს და ძლიერ არიან საწყლები და შიერია სააციდან გამოიყვანეს ეს ცხენები დრინგ დრინგ გადაახდნენ ღობეს და წავიდნენ ბიჭო დატოვეს სტადიონი დატოვეს და გაეკიდნენ ახლა ესენი ჟიგულებით მე სამ ბორბლიანი მოტოციკლეტით და ვანის გადასახვევთან წრე ხოა. იმა თურმე წრეზე იცოდნენ სირბილი. დარბიან იქ ცხენები. დამწერებო. აი ეს სირბილის აბა. შენ არ მოგვიარა. აუ ერთი აი ეს გამახსენდა რა ხია. ერთ სოფელია ჩვენთან და ამ დინარესთან ახლოს არის და დინარესთან ახლოს რა სოფელია ხა გინდა თუ არ გინდა იქ ბევრი მეთევზია. ო. თევზაობს. ხო და ეს სოფელი არ არის დიდი სოფელი, პატარა სოფელია და ნუ ახლა ეს თან ადრე პერიოდში ახლა უფრო რა შედარება და კიდე თუ არის სადმე არ ვიცი, ანუ ბრაკონიერული წესით იჭერდნენ. ამას დინამეტი ევროწოდებული და კაფსოლი და რაღაცები და ჩემ მეგობარო მეუნ ამ სოფელში ოჯახში რო შეხვდეს დასრულ მამაკაცო, არც ერთს ყველას არა აქ თითი ხათივე. ხათივე, ხო, რა რაოდენობისაც უნდა კონდეს ნორმალად. თევზები წევლიან. ოჯახში არის 27 თითი, 32 მამაკაცო. თევზები წევლიან, შენ გაგიხმავ აქ თითი. ხო და აქ ახლა მე მიყავდათ ეს თითები ხო ცვივა ამ ხალხს გაცვა ან რაღაცა უფეთქდებათ ხელში და მიყავთ ექიმთან და სულ მიყავდათ ერთა იგივე ექიმთან. და ესეც მაგარი შეწუხებული იყო რა ახლა ექიმის ადამიანია ზოგჯერ ის კეიფი უწევს რაღაცა და წამოაგდებდნენ მაშ რა ქვია შუა გამთენიას დილა შუაღეზე ახლა თან ძირთან ღამეთევზაობენ ბრაგონიერები ხო და ანუ თუ მოასწრებდნენ ამ თითების მონახვა სიბნელეში ხო მიარმენიებდნენ იმას რომ მიაკერე და იქნება ხო ერთ-ერთ ასეთ ბრაგონიერული გასვლა და წაძურა რამდენიმე თითი ამ რა ქვია ბრაგონიერთა მაგრამ იპოვეს იღბლათ ეს თითები და ბნელში სანამ მოძრაობსო ცოტა ეს თითებიო გაახანეს ის ახლოს არის ეს იმას არ ძინავს ხო არა ის კაცო კეიფო სვავ სადღაც და თრალი არის ძალიან მაგრამ გამოიყვანეს აქედა რომ არიქა გუშველი თითები გვაქო რომ მიაკერო ამასო და
მიაკერო და ეს მაგარი მტრალი ხერება რა უარსაც ვერეუნებ ახლა და მიაკერე ერთი სიტყვით ამ მტრალმა ექიმმა ის და ოღონდო ეს მეუბნება რომ შეეშალაუდა ნეკას ადგილზე დააკერა ცერიო ხოდა მერე შერჩ ახლა ამას ეს ცერი ამ ნეკაზე ვეღარ მოჭადა მერე როგორ უნდა რა ხარ სანდრო ვერ ვქვა თუ გელა თუ რამ ნიშნავს გელა რა შვები როგორ ახარ მაგრად ვარ ძმა ასე წევდა ნეკას ერთი რამე გამახსენდი. იცით ეგ ამბავი? ორივე ხელი მარტო. თბილისში ჩამოვიდა მასწავლებელთა კვალიფიკაციის ამაღლების კურსებზე სხვადასხვა რაიონებში და მასწავლებლები. ოღონ ერთი მასწავლებელია ქართულის, მეორე მათემატიკის ესე და რო დამთავრდა ეს კურსები სვამენ. ხო და ლამპოჩკა მოატრიალეო რაღაცა და ამ იმაში საერთოდაც ღიცი ეგაბავი. ხო და ფიზიკის მასწავლებელმა თქვა, სხვათა შორის უცნაური თვისება აქვს ნატურას. პირში თუ ჩაიდებო, მე ვეღარ იღებ უკან. ხო. ო რა ასლაპარაკობ კაცო. არცვეთიკის. ჩამოიღე თუ გინდა, ჩამოიღე გააციე საქმეს ნატურა და ჩაიდო პირში. ხო არ გატეხავს ახლა. პირი ესე აქ და ნატურას ვეღარ იღებს. ხო და არის ერთი უბედურება და ჩასვეს ახლა ტაქსი გააჩერეს და მიყავთ ეს კაცი ლამპოჩკით შენ თვითზე გამახსენდა და ასე ექიმია იქა და მივიდნენ ახლა ექიმთან ბორიგე ექიმია რესპუბლიკურში ხო ეს უნდა ჩავხსნათო აქედან ყმები უნდა ჩამოუწიო ჩამოუწიეს ახლა ამას ყმა და ლამპოჩკა გამოიღეს ნატურა ხო და ახლა 40 წუთი ეს ყმას ვერ დახურავს და ტაქსი დაბლაუცდის და დაჟდა ახლა ასე ახლა ამას რა მოვიდა უკატა გზაზე ეკითხა ეს პირღია კაცი რატომის ეს ეკითხება ასეო კაცო ნატურასო თურმეო ეგეთვისება კონეო პი არ რატო უნდა შეიძლება პირში ხო თუ შეიძლება პირში გავტეხავა თუ უკან ვერაფერი გააჩერ ახლა მაგას პოლიციის განყოფილებაში გადავიდა ეს ძღოლი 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 ხო და ასეო კაცო გაიგიო და პოლიციელმა უთხრა ეს სულელები ხო არ გაქვთ ხო არ ხართ რაღაცა ლამპოჩკა აქვს და ამოიღო და არ შეიძლება ბიჭო პოლიციელმა პირში ვერ იღებს არის ერთი ამბავი და ჩოჭდა ამას წავიდნენ ისე იმ კაცი იმექიმთა იმან ჩაუხსნა ხა პოლიცია უკა რომოდიან ორი ასეთია მოდიან ახლა ბრუნდებიან და ბიჭო მაგის დედავატერე ეს მესამე ამბობს როგორ შეიძლებაო ახლა ეგო ბოლო-ბოლო ჩავტეხავ და აიტათ ერთი ლამპოჩკა და ჩაედო ახლა და რა ქნას? აღარ იღებს. ძღოლს ასე აქ პირი. ისა და ამ ლამპოჩკით დაჯდა თვითო. და მივიდა ახლა სასწრაფოდან, სადაც იყო რესპუბლიკურთან. და დააკაკუნა კარზე და გააღო და ექიმსაც ლამპოჩკა აკეთა. ასე რომ ნატურა პირში არ ჩამიდო მეგობრო. იმის გარდა რომ ხიარული გადაცემა უკვე შემეცნებით ხასიათსაც ატარებს ჩვენი ეს ნატურა პირში არ ჩამიდო. ეს უნდა ვიცო. პატაჟერი. ის გამახსენდა ეხა ისევ სამეგრელოზე. აი კომუნისტების გადავალ კახელებს. კომუნისტების დროს სასოფლოში და ავტობუსები დადიოდა რა. პაზიკი ერქვა და შიდა სოფლებში გადაყავდათ. ხალხი ერთი ქალია და თურმე 7-8 წლის ბავშვი უშის კალთაში და ცელკი ბავშვია რა და ხან რა მიაწოდა გადააგდო არ ჩერდება და 21-იანი მიუწვდია რა და ათამაშებს ეს ბავშვი რაღაც ჩაყლაპა რა და არც გადაეყლაპა ამ ბავშვს და ვერც იღებს რა და ნუ იგუდება რა და მეგრელები აწივდნენ აუ ავტობუსი თელი ამბავია და ერთი ქალი გაწია თურმე ყველა და რო ელოდება ხალხი რომ პირში უნდა ჩაუყოს ხელი ჩამოკრა შარვალს და ეტაკა კვერცხებში ამ ბავშვ თურმე და მოუჭირა და აი ესე უჭეს მიდი ეძარი და ვაუ და გადმოაგდო ეს 23-იანი და აიმე შვილო რაღაც გადაჭა და დიდი მადლობაო ექიმი ხარტო თქვენო სად მუშავს და არა ექიმი არა ვარ საგადასახადოში მუშაო ბაბაშაში
ხულს არ ერიო. რას დაბარაგო? 23 ამოღება, ფულის ამოღება. ფულზე როყვებოდა რა, ერთი ახალგაზრდა ბიჭი მოხვდა ციხეში. Ну, айри ახლა გზადა. Ну, ახლა ციხის ის ხო მოგეხსენებათ ახლა იქ მერე ცოტა ითამაშა ცოტა რაღაცა და ფული წააგო რა და ну ახლა სახში არეგარო мамаო მომაშველე ფული მჭირდებაო. ხო და ну ზონაზე არის ეგრეთ წოდებული ზონაზე არის და მივიდა ახლა ის და мамаო აიმაზე რო არის წვარო შემოტანაზე და ისო ანუ გადმოაგდეო. კალავანზე ხო და ისროლეო და აკავარ და ამან მოდე ხო და მივიდა ხე ეს მამამისი აქ ახარ აკავარ იმან და ისროლება მა ისროლ და ამანაც ახლა ისროლა და გადააგდო და დავარდა ახლა იქ ის და სახშია мамаო ანუ იმან ახლა იქ უთხრა რომ ანუ ავიღებეო და სახშია мамаო სახში კი იყო მაგრამ როდა გეყენეთ ეგ შეიძლება ესე იგი, ხო არის ხა ჩვენ თქვით მე მეგრელებზე მოვყევით, კახელებზე მოვყევით, ხო? ხო, ახსენეთ, გურულებიც ახსენეთ და აი, ეს ვიცით რომ აქ არის იუმორი და ხო, ხშირი, ბევრი არის. აი, ასპინძური იუმორი. და როიჭება ალიუმი. ხო და ასპინძელი მიდის აი არ არის. არას დროს არ გაბიქ. ხო არ არის. ხო. ხო და აი ხა მე გარდი და ასპინძაში და უნდა მოყვე ხა ასპინძელი. ხო და ხა უნდა მოყვე მოკითხვა მათ. და აი ესეთი მას წავაწყდი რასაც აწყდება და აი ესეთი როგორი იუმორი აქვს ეხლა მათ რა. მოკლედ ერთი მაწვილი ნამდვილ ამბავს ხები მიყვება რომ ჩემიო ძმა კაც მოიყვანაო ცოლიო რა გოგო ცოლათო და დედის ერთა რაღაცაო კაი ოჯახში კაი იღბალი აქო ამას რაღაც აქცენტიც ვერ დავამოღამე ჯერიდანაც უცხო არ ვიცი და წაიყვანაო სიმამრმაო და 4 სართულიანიო შენობაო აჩუქაო გინდაო გახსენიო სასტუმრო გინდა როგორც სახლი ისე გაყიდეო მოკლედ ეს არის შენიო რა 4 სართულიანი სახლი წამეყვანაო რომ წამოდიო ნახოთ ერთი რა არის და რომ შევყიდეო ჩაულებული დასრულებული ყველაფერი უბრალოდ ხის კარფანჯარა ქონდაო გარედან რა ეტყობა ძველი აშენებული იყო ხა სპინძაში არ ვიცი ხო და ესე ძალიან გაბუნჩული იდგაო გაბრუნჩული ესე ძირში ვამ 4 სათვენი შენ მე რა ვიციო კაცო მე არ ხის კარფანჯრიანიო არ მომწონსო რა ეს სიძე ანა აი ხა უნდა როდის მე მაგას გამოვცვლიო გეუბნება წელი შეიწყვიდა იმის აშენებაში და ეო ეს გამოუცვლიო და ეს შევხედეო. ახლა იწება ასპინძური იუბორი. უ აღარ გირდა, უკვე გაიხა, უკვე გაია. შევხედეო. მომხედეო აქეთო. იმ დღეს ავედიო ჩემ სიმამთანო მეო სახში. და კევჟ ღეჭავდიო. вот эти 20 წუთი რა ეგრე ჩემო სიმამრაო და ბოლოს ვითრა ასაჭამა და მეც მაჭამე. ბედი არ აბალკა. ოღონდ შენ ხის კარფანჯრას იწუნებ შენ და მასმასი რასკი არ არის ამის გამო იწუნა. აი ძაიური კეშოღე ჩად რასაჭა მაიტა მეც მაჭამე რა დღეში არიან ეხა ისინი ხო წარმო. ახალ ციხეზე გამახსენდა ხასპინძის გვერდზე. მოუყვეთ ახლა იქედა ჩამოვიდა თბილისსა და ომარ ჯაყელია ეგ კაი კაცია რა. თბილისელებთან მეგობრობს და იცი შენ. გასტროლებზე ვიყავით მე და სოსო მაზმანიანი. ხუთი საგასტროლო ადგილია ეკა. ფერდუსი რატო სიმღერით? არა, ხო. არალი ისა უდე და რაღაცაებს და. კი ბატონო. ყოველი კონცერტის მერე ომარ ჯაყელი პატიჟებს. და უყარს განსხვავებული პეპსიკოლა იყო მაშინ. კი. მოვიტანეთ პეპსიკოლას ბოთლი იყვის. მოვიტანეთ და ახალციხის მიწა და ჩაყრის ამ ნახევარ ბოთს ახალციხის მიწას. და ასხავს ღვინოს და აბა ჩვენ მიწაწყალს გავმარჯოს და სვავს. ჰერიო ბიჭო. მე არც ერთ ხელ არ დავლიე რა. და ყოველ ბანკეტზე ხუჯერ დალია ეს ნახევარ ლიტრი მიწა. შევხვდა ერთი 5 წლის წინ შევხვდა თბილისში. მიწა ქონდა. და მოწყენილი არ სვავს და. ოღონდ რატო არ სვა მეთქი და ავატარა ბიჭო იმის რეპეტიცია იმის ოპერაცია გავიკეთეო კუჭის რეზექციაო ბეჭში რაღაცაო მივიდაო იქო და მეუთხარი ბიჭო ომარ შენაც მიწა გაქვს დანალები ნახევარი დამარხული ხარ
შიგნიდან უკვე დაბალხული ხარ. ასე ხარ მიწაში. კარგი. ერთი ანტიგონ ზღობულია დარჩენილი კიდე. ეს ასპინძურებში შეიყვანა. კარგი. ესე იგი კარგი ყოფილი. ხა დიდაბება სიტუაცია. ახლა ციხე ასპინძა. ჯობნის ყველაფერს დღეს. რო გავაგრძელოთ ეს გადაცემა 1 საათ ნახევარ დავიჭრათ მერე და აგვისტოში რო გავიდეს. სერიალი გააკეთეთ. ჩეულებრივი. რეაგირებულება. 20 წუთიანი გააკეთეთ. კი ბატონო, მოკლედ რა ვიცი, ჩემო მეგობრებო, კიდე თუ რამე გაქვს სათქმელი, იმდენი გაქვთ საყოლე. მე ვიცი, დარწმუნებული ვარ, მაგრამ ჩვენი ქრონომეტრაჟის არ ეყოფ ამას. მარტო გადაცემლად მივდივარ. გადაცემაზე კი არ ვამოგავს, ფორმულაზე ვამ მთელი დღისაც, თუ არა. გადაცემას კი არ გულისხმობ რა. მოკლედ რა ვიცი. შერეკილები ვნახე აქ რაღაცა ისროლე თქვა რამე. ხოდა თუ გიტარა ვიმღერებდი ერთ სიმღერას. რა სმენა? მე ლუქსერბატონი. ახანა კურდი არ თუ იცხა ნოტარიუსი. რა სმენა ბარაგე? შეგი გიტარა კი არა. ჟავე კიტრე ხორგესია მოგება დაგი. ყველაფერი მაგ. ის ხო საიდან მოატრე? ატრებარემ და არა უშა წავა. როგორც ფეხბურთელი დაუკრავს. აი შერეკილების დროს რო გამოვიდა. მაშინ მომეწონა ის ქრისტეფორე გალობლიშვილის მონოლოგი. კი ბატონო. ეხ რო იწებს უყვება თავის დატო ჩასვეს. ხოდა ეს ბოშურ სტილში გავაკეთე და აშლა მოსულა. ო, ერთშვენიერ, ზაფხულის დილაც, გული სიამით, რო სმიტო გავდა, რომ შევხაროდი გამლოლ გამოვლეც, მოულოდნელად ქარი მოვარდა, ქარმა ყოველი მიჰკარგ მოჰკარგა, ჩემო ფეხებო, ეს რა მიყავით, ქარში ჩალის გუდი, მოცებ მოვტაც. და იგი მიხვდა, რომ ის ის იყო, და მე ვერ ვიყავი, ცოტა დამავიწყე. ე, ჩამომი. ჩამომი. ხოლოდ სიზმრად, რომ არიყო. ეხ, ჩამონია, ჩამონია. ხოლოდ ზღაპრად, რომ არიყო. მთელი საღამო და მთელი ღამე, მე მისი ფანჯრის ქვეშ გავატარე. ჩამონის სუნთქვით, გამთფარ ცხვისახოთს, მე სამახსოვროთ დღესაც ვატარე. და мама მისვა ეს რომ გაიგო სიბრაზისაგან სოფები ხარა ჩემი გოგონას უღირსო საქმრო ო გენერალმა რა არ მაკადრა ვერ მოვიცმინე დავთავაზე არ მოვერიდე არც მის დარაჯებს უცებ გამკოჭეს და წამიყვანეს მოგეხსენებათ რაც მომისაჯეს ათი მისთვის ათის ხვისთვის ათიც კიდე ვიღაცისთვის ეხ ჩამონია ჩამონია ყველაფერი მოხდა რისთვის ჩამონია ჩამონია ყოველ ჩემთვის ყოველ ჩემთვის ჩამონია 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 ეხ საკავარდა თუ ტიყუში მარჩელო გლიჯე რა ვიდი მე ყველა ვიდი ვარე გლიჯე რა ჩამოსკი რა მე შავმიცას თუ დავლებ თორე გიტრიო ზეგანდა რა ვიცი აბა ვარე მხوار გადავიტაროთ ეს გადავიტაროთ მოდი ახლა მე მაინც მაყურებელს დავემსჯდობები შეიძლება მე გადავაგრძელოთ შეიძლება პირდაპირ გავუშვათ საერთო დაგვიყვანეთ შტატში ძმაო არ იქნება ცუდი აზრი და დავსვამ ამ საკითხს ბენდი. დავსვამ ამ საკითხს მე კონსილიუმზე. კვირაში ერთხელ მოვალ და მოგიყვებით. მოკლედ შეო მეგობრებო. მე მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ ასეთი გემრიელი სტუმრობისთვის და იმედია ჩვენი ტელემაყურებელი აი ასეთი მძიმე სოციალური თუ ამინდი თუ პოლიტიკური თუ ყველანაირ გარემოთი ცოტა გამხიარულდა თქვენი ჩემ შოუში სტუმრობით და დარწმუნებული ვარ ეს ასე იქნება. ხო, ფუნჯი ვაცხოვრეთ, ხო, იგიც კაია. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ჩემო მეგობრებო.
და წარმატებები მინაგისურვოთ. Კარგი აგვისტო, კარგი დასვენება და სექტემბერში ახალი ძალისხმევი და ახალი ენერგიით, ახალ სეზონს რო დავიწყებთ. გია და პატა მაინც აქ არიან ისედაც სამარხსა და ნუგზარბატონო, თქვენც უნდა გადმოხვიდე ჩვენთან და მერე ყველა ერთად ვიქნებით და გენაცვალეთ. გაიხარეთ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის და ჩვენს ტელემაყურებელს მინდა შევახსენო პატა გულიაშვილი, ნუგზარ ერგემლიძე და გია ჭანტურია გახდნენ ჩვენი დღევანდელი სტუმრები. მოკლედ ძვირფასო ქალბატონებო და ბატონებო, ამ სეზონზე სულ ეს იყო. მე საუკეთესო სურვილებით უნდა დაგემშვიდობოთ. ჩვენ ერთმანეთს უკვე სექტემბერში ახალი სეზონით, ახალ სეზონზე ახალი ძალით, ახალი ენერგიით და ენთუზიაზმით შევხვდებით. თქვენ კი მაინც არ გადართოთ და დარჩით ფორმულაზე, იმიტომ რომ წინ ძალიან საინტერესო აგვისტო გველოდება. მოკლედ წარმატებები მინდა გისურვოთ და სულ რაღაც ერთ თვეში შევხვდებით ერთმანეთს. კარგავ ძანდებოთ. Thank you.